ლაგოდეხის წყალმომარაგებისა და შიდა ქსელების რეაბილიტაციისთვის 6.5 მილიონი ლარი დაიხარჯება. ამის შესახებ საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელმა ლაგოდეხში წყლის სათაო ნაგებობის დათვალიერებისას განაცხადა. თანხას ევროპის საინვესტიციო ბანკი გამოყოფს. კომპანიაში ასევე აცხადებენ, რომ პრეტენზიები წყლის ხარისხთან დაკავშირებით უსაფუძულოა და ლაგოდეხს სტანდარტებთან შესაბამისი სასმელი წყალი მიეწოდება. ხსენებთ სრული პასუხისგებლობით, რომ ლაგოდეხს მიეწოდება აბსოლუტურად სტანდარტული გაფილტრული წყალი. ერთ თვეში გამოცხადდება ტენდერი, რომელიც მოიცავს მთლიანი ლაგოდეხის შიდა ქსელების რეაბილიტაციას. ეს რეაბილიტაციის პროექტი დაახლოებით მოიცავს 6 მილიონ ნახევრამდე.